კოლეგებო, კვორუმი არის. განსახილველი საკითხები გვაქვს. პრინციპში მესამე მოსმენები აღარ ჩავკითხავ, ვისაც ჩვენ დღეს მეორე მოსმენებით განვიხილეთ კანონპროექტები და მათ შორის ბიუჯეტსაც განვიხილავთ ახლა უკვე შესვენების შემდეგ, რაც შეეხება საორგანიზაციო საკითხებს. კენჭსაყრელი არის იურიდიულ საქმეთა კომიტეტის თავმჯდომარის მომართვა საქართველოს მთავრობის მიერ საკანონმდებლო ინიციატივით წესით წარმოდგენილი პროექტის, თანამდებობრივი პროექტების განხილვის ახალი ვადების განსაზღვრის შესახებ, დანაშაულის პრევენციის და ასე შემდეგ. ახალი ვადები რა ვადები იგულისხმება? კი ბატონო. რომ მომდევნო კვირას, ანუ შემდეგ სხდომებზე გვქონდეს განხილვა დაჩქარებული წესით, გთხოვთ მხარდაჭერას, მადლობთ. ცნობად ვიღებთ ასევე მომართვას ფრაქცია საქართველოსგან დაჯი კოზირიძის ფრაქცია საქართველოში გაწევრიანების შესახებ, ასევე დაჯი კოზირიძის საქართველოს პარლამენტის დიასპორის კომიტეტში გაწევრიანების შესახებ და დიასპორის კომიტეტში. და რაც შეეხება ბოლო საკითხს, გახლავთ საფრთხის საკითხთა კომიტეტის მიერ რეგისტრაციისთვის წარმოდგენილი საპარლამენტო ოპოზიციის წევრთა განახლებული სია ახალი წევრის დამატების შემდეგ, რაც გთხოვთ რეგისტრაციაში გატარებას. კი ბატონო, გადავინაცვლოთ სხდომათა დარბაზში.